მოგესალმებით მეგობრებო, ესე იგი დიდი ხანია ვიდეო არ დავიდია YouTube-ზე. შეიძლება კიდევ დიდი ხანი ვერ დავდო, მაგრამ როცა შევძლებ დავდებ ხოლმე ვიდეოებს. და მაილიგა მინდა რომ დავიწყო აი ეხლა მალე აი მაილიგაზე მექნება თამაშები ხოლმე, აი ამ გუნდებთან მე ვარ რეალ მადრიდი, მადრის რეალი, ანუ ეს საყვარელი რომ მყავს ამას გავუშვი. ხო. ეს უბრალოდ მყავდა რა და წინა სეზონში მყავდა. და ეხლა მოდი დავიმატოთ უბრალოდ რეალ მადრიდის ფეხბურთელები. ბიჭო, კვარაცხელია არის იმის, რა ქვია, ტრანსფერით გადმოვიყვანე და ამ სეზონს ვიწყებთ ხვიჩა კვარაცხელიით. აქ მოდი გადმოვიყვანოთ დანი სებაიოსი და სხვა გადავიყვანოთ. ეს გავიყვანოთ. კიდე მოვიყვანოთ. რავი ეს. რონალდოს მოვიყვანოთ. რონალდოზე ტრანსფერს აღარ გავაკეთებ, იმიტომ რომ არ მჭირდება რა. თან რონალდო არც გადმოვიყვანია გუნდში, წინა სეზონში მყავდა უბრალოდ სათადარიგოზე ვაჯენდი ხოლმე. და იმიტომ რომ მბაპე და ახალ ფეხბურთელებს უნდა მიცე უფრო შანსი თამაშში. აი ეს მოდი გავაძლიეროთ გონზალო გარსია. და ამას დებიუტი ექნება. და აქ მოდი დანიელ სებაიოსიც გავაძლიეროთ. გაგვეწილა დაწყება, მაგრამ ცადეთ მეგობრებო, ცოტა ხანი და დავიწყებთ. სებაიოსი და ეგ არის. სებაიოსი 94-მდე ავიდა. კაი და ვიწყებთ რა თქმა უნდა ლეგენდაზე. პრს ვხვდებით რა გუნდია ეს ვერ გავიგე. ფეხბურთელები ხო ძიერიან, რა თქმა უნდა, ხვიჩა კვარაცხელია უნდა ხვდება. გონზალო გარსიას დებიუტი. აბა ვნახოთ რას იზამს გონზალო გარსია. როდრიგო ბოლო წამზე უნდა შემოვიყვანო და ხვიჩაც ბოლო წამზე, იმიტომ რომ როდრიგო და ხვიჩა თქვენ იცით ბოლო წამზე რეებსაც აკეთებენ. უფრო როდრიგო გეცოდინებათ, მაგრამ ამჯერაც ხვიჩაც არაა ნაკლები. ბოლო წამზე ყველა დაღლილი რომ არის, ეგ რომ შემოდიან ბუმარეს. აქ ორ არიან ჩუამენი და აქ წავართვით ბურთი. მბაპე გარბის, მბაპე, სიჩქარე აქ სიჩქარეში უპირატესობა კილიანს შემოტრიალდა დავიხარ. პირველი მცდელობა ის იყო ჩვენი, მაგრამ ვერ დავარტყით, მაგრამ კარგი შეტევა იყო. გონზალო გარსია იყო აქ. გონზალო გარსია არის ხოდზე პირველივე მატჩში. და ვნახოთ რას იზამს. რაულ ასენსიო აქ ვერ წაართვა ბურთი. აქ რუდიგერი ცდილობს, მაგრამ ვერ წაართვა. რუდიგერი, უი, ედერ მილიტაო იყო, მე ბოდიში, მე ბოდიში. ედერ მილიტაო იყო. მე რუდიგერი აქ არის. აუ! უფ, ეს ვიღა იყო? ჩუამენი, ჩუამენი. რა ბურთი დაბლოკა ჩუამენმა? აი ნახეთ. ნახეთ, ნახე რა გოლს იტანდა, მაგრამ აურელიან ჩუამენი ადგილზეა და აქ ეს ერთხელ როგორ არ უნდა გამომივიდეს მაილიგაში რა კონტრშეტევაზე წასვლით გოლი. ვინისიუსი აგდებს, მბაპე გადასცემს გონზალო გარსიას, გონზალო გარსია რას მოიფიქრებს, წავა თვითონ. აუკეთებს კამავინგას პასს, გავიდა ეს პასი, ვინისიუსი შეიძლება მბაპეზე ერთი პასი და არ გამოვიდა. ჩაწოდება იმიტომ გავაკეთე, რომ პასს აზრი არ ქონდა, ყველა ფეხბურთელი მბაპეს პარავდა. აქ რუდიგერი, ვალვერდე. ვერ დაარტყა ისე, როგორც მე მეგონა რომ დაარტყავდა. ვალვერდეს შორიდან დარტყმები და ვალვერდეს და ბელინგემს შორიდან რო ვარტყმევინებდი, აი სულ გოლებს იტანდნენ რა და ყველაზე კაი ქარდი არ მაქვს. მაგრამ რუდი გერზე მე მგონი მე კაი ქარდი მაქვს და შემოვუყვან მაგ რუდიგერს შემდეგ თამაშს. თუ ის რუდიგერი მიყენია კაი ქარდი რომელსაც. ხო, ეგ მიყენია, სულ დამავიწყდა. აი მე ფეხბურთელზე კაი ქარდი არ მაქვს, ამიტომაც მე მავადიეთ ნუ რეალისაზე, თორე ისე კაი გუნდი მყავს. აქ ვინისიუსი, მოდი თვითონ გავუშვათ და გავაკეთოთ პასი. მბაპე! უფ, დავიბლოკეს. სულ და აქედან ისეთი რაღაც გაკეთება, აი. ვალვერდე. ვალვერდე. ჯარიმა! მართლა? არ იყო ეს? არ იყო აგი ჯარიმა? კონტრშეტევას ეგად მოვიდნენ. არ გამოუვიდათ კიდევ კაი. აუ რა ცუდი მატჩია, ვერაფერი ვერ გავაკეთე. იმედია გაიტანენ ან ისინი არ მე გავიტანე. ბელინგემი აქ თვითონ მოდის ჯუდი, თვითონ მოდის, თვითონ მოდის და არტყამს! ღმერთო რა გააკეთა! აი ამაზე ვიძახდი თავიდან, ეს აქვთ ფედერიკო ვალვერდეს და ჯუდ ბელინგემს, ამაში აქვთ ძალიან დიდი უპირატესობა. აი ხედავთ თუ როგორ დაარტყა, ცხრიანში გაუშვა სუფთა ბურთი. როგორ მაგრად დაარტყა, ნახე იქ ცენტრიდან თვითონ წამოიღო ბურთი და დავარტყმევინე და ნახეთ რა ცხრიანი. ნახეთ რა ცხრიანი, ეს ამ ქარდის უპირატესობაა და თვითონ ბელინგემის. ნახეთ, ვისაც არ გჯერათ რომ ცხრიანი იყო, ნახეთ რა შორიდან დავარტყმევინე და სუფთა ცხრიანი. ყოჩაღ ბელინგემ, ყოჩაღ ბელინგემ. აქ გადმოდიან ეს ფეხბურთელები, რა თქმა უნდა, შეტევაზე ეხლა. კილიან მბაპე დაცვაშია. ჯობია რომ თავის პოზიციაზე გაჩერდეს. აქ კამავინგაზე აღარ გამოვიდა ჩუამენია. ჩუამენიც აქ რა კარგი პასი გამოვიდა, როცა არ იყო ისეთი პასი. ეს პასი არ ყოფილა გათვლილი და პირველი ტაიმი მოვიგეთ. ვნახოთ რას ვიზამთ მეორე ტაიმში. ჩვენ მოდი გუნდს გადავხედოთ და ვნახოთ რა არის შესაძლებელი, ან რამე თუ არის გასაკეთებელი. შეცვლები ხო არ განვახორციელოთ, ხო ვფიქრობ. მოდი გონზალო გარსიას აქ შემოვიყვან ვინისიუსის მაგივრად. ხვიჩა კვარაცხელიას და ენდრიკს ჯერჯერობით არ შემოვიყვან. ენდრიკს შემოვიყვან 80 წუთის შემდეგ. ერთ-ორ მატჩი იქნება ამ ისა ვიდეოში, მეტი მატჩი არ იქნება, მარტო ორი მატჩი იქნება და აბა ვნახოთ. აქ რაულ ასენსიო, რაულ ასენსიო. ანტონი რუდიგერი რა კარგია. ჯუდ ბელინგემი. გავუშვათ, მოდი ისევ შეიძლება კი თვითონ კიდევ დაამტავროს და რა კარგად ურტყავდა არა და ისევ. ახ! ბელინგემმა შეიძლება ამის გამო ბევრი გოლები გაიტანოს და აქ ვალვერდეზე რა ცუდად გაშლილი თამაში როცა არის ბელინგემს და ვალვერდეს ძალიან კარგი უპირატესობა აქვთ, რადგან გაშლილი თამაშში ბევრ გოლს იტანენ. აა! არა, კარგი ხარ ჩუა! ამაზე პენალტი არ დამიდოს, ეხა არ გადავირიო, მე არ ჩემი ბატკატებია არა და თვითონ ჩააბატკატა ჩუამენი. წავიდა და პირდაპირ ფეხებში ეცა ეხა ამაზე რო პენალტი არ დამიდო არ მიკვირს, იმიტომ რომ არა, რეალურად იყო ჯარიმა, მაგრამ მე რო არ ჩემი ბატკატებია, ალბათ მაგიტო არ დამიდო. აქ აუტს მოაწვდიან ჩვენი რეალ მადრიდის ფეხბურთელები. მოვაწვდით ჩვენ ამ კუთხურს ფედერიკო ვალვერდე გადაცემა ედერ მილიტაოზე აღარ გამოვიდა, ფედერიკო ვალვერდე ჩაწვდის. <coughs> გაჩუმდი. ჩაწვდის ფედერიკო ვალვერდე შეიძლება პირდაპირ ჩაწოდება. ბიჭო რა. ცოტა ნელა. როდრიგოზე მოდი გავაკეთოთ და არა. არ გამოვიდა ჩაწოდება კილიან მბაპეზე. კილიან მბაპე არ ვიცი რამდენად დაარტყავდა თავს, მაგრამ მაინც გვეცადა ჩვენი რამ იდიოტა და რაულ ასენსიო რა კარგი ხარ! და აქ რა ცუდად მიარტყა, რა კარგად მიარტყა თავისთვის, მაგრამ ჩვენთვის ცუდად მიარტყა ფეხი. აი რაღაცას ვფიქრობ ხოლმე სულ, მაგრამ რამდენად გამოვა? არ ვიცი. რა რანაირად მიმიკრა ეხა ფეხი? რანაირად მიმიკრა? მბაპე, თქო უნდა მეთქვა, მაგრამ რა მბაპე. სხვაზე გავაკეთებ ასე და მბაპემ ამიტომაც ბურთზე არ ითამაშა. მაგარია. ფედერიკო ვალვერდე და რაულ ასენსიო შეიძლება გააჩეროს, მაგრამ პასი მაინც გამოვიდა და რა კარგ ტიკი-ტაკას თამაშობენ ამათი ფეხბურთელები და სად დაარტყა? მართლა? ანუ კარგი ცარიელი იყო ფაქტიურად და სად დაარტყა? ანუ პირველ თამაშში მაგრა გვიმართლებს. ის ერთი გოლიც ბელინგემს მადლობა. ბელინგემი! ვაიმე, აუ, ედერ მილიტაოს რა უნდოდა? ხვიჩა. ვერ ითამაშა ხვიჩამ ბურთზე. აქ პრესინგია შეიძლება ამის გამო წავართვათ ბურთი. აქ ედუარდო კამავინგა ვერ ითამაშა და ამიტომაც წამოვიდნენ კონტრშეტევაზე ამათი ფეხბურთელები და აქ რაულ ასენსიო! რაულ ასენსიო! K O K O K O K O K O. გიჟია რა რაულ ასენსიო. თავზეც კარგად თამაშობს. და იგი მომავალია ქანდაცვას რეალ მადრიდში და საერთოდ ფეხბურთის კარიერაშიც კი. აუ, გამეცალე რა. ეხა გეტკინა ხო ზურგი? ხვიჩა. ვაიმე რა ცუდ პასს აკეთებ ხვიჩა. კაი, მოდი დავაბრუნოთ უკან ედერ მილიტაო თავის პოზიციაზე და ხვიჩა. ჩაჩა. იქით ვინ არის იქით? როდრიგო. არა. ეხა თუ არ გაგვიტანეს, ჩვენ მოვიგეთ ეს თამაში და ბოლო შეტევაა. მოდი გავაჩეროთ. აბა რა! უკან რო დააბრუნეს ბურთი იმის გამო წააგეს და ბელინგემი. რა თქმა უნდა თამაშის MVP. შვიდჯერ დავარტყით, ერთხელ გავიტანეთ. მაგარია. აქ ბარსელონამ გუნდებმა რა ქნეს საერთოდ? კარგად ითამაშა თითქმის ყველა გუნდმა, მაგრამ მალიორკამ რა ქნა? ვაიმე. ამ თამაში ხომ მოვიგე და მეშვიდე ადგილზე რატო ვარ? კაი ხო არა. არავინ. ბედიში. სამი გოლი რანაირად გაიტანა? ანუ ბელინგემი მეხუთეზეა. ბარსელონას ვითამაშებთ ხალხო. ეს ჩვენი ბოლო თამაშია ვიდეოსთვის და ეს იქნება ელ კლასიკო. არ დასრულდება ცუდ თამაშით ეს ვიდეო. აბა რა მოხდება? გიჟი, ბიჭო, მოვიდ. მოვიდ. მართლა, მოვიდ. ალეხანდრო ბალდე, რაფინია, ვითომ ოქროს ბურთის გამარჯვებული რაფინია. ჰა-ჰა-ჰა. დემბელე იგებს ან არა ოქროს ბურთს. არანაირი რაიანი არ იგებს ოქროს ბურთს. ან არა რა, ესაა ნიშანი, რომ რაღაც მომენტებში უნდა გავჩუმდე. თორე აი ხო აიღო კურტუამ ბურთი. რა გინდოდა მან, რომ გაიტანე შენ კარში. რა გინდოდა შენ მართლა ჩუამენი შენა. აუ წადი რა, ბელინგემ მიდი რა, გაცდი ყველას, გაცდი. რას ფეხს მიდგავ ბიჭო? რაულ ასენსიო რას იდა, აუ და პირდა. ბიჭო რატო გიტანა, რატო გაგდის ესეთი გოლები, ე? დამპალი მეკარე. კურტუა. ანუ კაი სეივი გააკეთე წეღან, შენიბრალი არ იყო ეგ გოლი, მაგრამ ანუ კაი რა, გავათამაშ თუ არა, ბურთი ეგრევე გოლი გამიტანეს. ეს რაიანი ნახე. რაიანი. ერიკ გარსია, რაიანი არის ბურთით. რაიანი შემოიწია, მოტყუებებს ცდილობს, მაგრამ მაგან მოატყუას ისა რა ქვია თავისი სკოლის მასწავლებელი. ისა ალეხანდრო ბალდე, რონალდ არაუხო, გავი, ლიამინ, ლიამინ, ლიამალიო, პედრი, ფერმინ ლოპეს, ალეხანდრო ბალდე, ედერ მილიტაო. აქ ჯუდ ბელინგემი! აუ, როგორ მეგონა რომ ეს გოლი იყო, როგორ მეგონა რომ ეს გოლი იყო. არა, არა, ესეთები უნდა ვცადოთ, ვეჭველი უნდა ვცადოთ. საღოლ ჯუდ ბელინგემ. რა კაი ფეხბურთელებია. კარში ვინ აყენია ბიჭო? არ გამაგიზონ ამათმა, ინიაკი პენია რატო აყენია კარში? ჩემი კაი პედრი. ინიაკი პენია. აგენტი პენიაც. კაი, ბურთით არის ვინისიუს ჯუნიორი. აუ. ინიაკი პენია მომეცი ბურთი შენიანი. ბაბე. ბაბა. აქ ალეხანდრო ბალდე. ბიჭო, აი რა მიდებ ზარიბას მხრით რო ვითამაშე. ანუ კაი რა, ეს რომ მე გამიკეთონ, ჯარიმა კი არა, ვაფშე ფეხბურთელი რომ მოკვდეს თამაშს არ გამიჩერებენ და ანუ ამათ არ შეიძლება ეს. რაფა ნინო. ეხა ესეც გაგსვლო და მეტი არ მინდა. ბალდე, მადლობა. არა, ზოგი ფეხბურთელი როგორ მეხმარება ეხა დაუგმარდი. რაიან. უფ, მადლობა რაიან. არა, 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 არა. გავი, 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 მომშორდი, მომშორდი რაიან, მომშორდი! ფუ, შენ ლამინი იამალობა. წაგაიგდე. კარგად პედრი. სამღერლად არ მაქვს საქმეო, მაგრამ რა გავაკეთო? ცხოვრებ. შენი პასები ვატირე მე. შუამენი. კაი ხო? გუმრობ მეგობრებო, ეხა იმაზე ვიდეოების ჩაწერა არ დამიწყოთ TikTok-ზე, რომ შენი პასები ვატირე. ვიცი რომ კარგ პასებს აკეთებს ის და კარგი ფეხბურთელია, მაგრამ ნერვები მომეთხრა. ნერვები რომ მოგეთხრება ადამიანს, ხან ის მოგეთხრება, ხან მე. პაუ კუბარსი. კუბარს, კუბარს, კუბარსო, კუბარს, კუ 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 კუ. კუ თქვით ბევრჯერ. აუ რა ვცდები? 3-0. დამცადე თქვენ. ეს. შო. ე. ეცე ბიჭო, ეცე. ე. ეს. არდა გიულერ გულერ რო როდრიგო ბოდიში, როდრიგო ბოდიში. ხვიჩა კვარაცხელია, ეუ რა მოძრაობა იყო ბიჭო, არ მოატყუა მთელი სტადიონი. ეხა ამ რობერტო კარლოსი კი არა და რობერტ ლევანდოვსკის რომ მოვამტვრევ ფეხით. გადი იქით ლამინ! ფუ შენი. უ რატო არის ეს ფეხბურთელი აქ? წადი შენ UEFA 17-ში ითამაშე ძმა, აქ რა გინდა რა? UEFA 17-ში ითამაშე, UEFA 17-ის ბარსელონაში რაც გინდა ის გიქნია, მაგრამ აქედან მომცოდი რა იქნება? შედან ბალო რა იქნება? მომცოდი აქედან. დე დე დე. არდა გიულერის შესანიშნავი პასი და რონალდ არაუხოს ცუდი თამაში. აი, გაიტანს არდა გიულერიც გოლს. განახებ შენ ლამინ იამალ, განახებ შენ სერიოზ. მიდი, მიდი გამიტანე. არ გამიტანე, მიდი, მიდი, მიდი. შენ გაჩვენებ შენ, ეს შეაშინდა ეხლა მეგობრებო და იმიტომ ვერ გამიტანა თორე გან არა მე ხო, გან არა. რაულ ასენსიო! ვინ გადააგდო? უკ ლევანდოვსკი. ია, მithამაში. ია, მithამაში. ფრენკი დე იონგი და ატატა ტატა დანი ოლმო, ვითომეც ესაც არ იყოს ეხა სუპერ ვარსკვლავი. ან გია მალაჯოვი. პასი გავი აფსაიდი. ფუ შენი ჩარჩენილი იყო. აფსაიდი იყო, ტიპი იმენა ხაზს და იდგა და მაინც არ იყო აფსაიდი, იმიტომ რომ ჩარჩენილი იყო ჩემი ფეხბურთი. ანტონი, ანტონი, იუჯი, იუჯი, ანტონი, არდა გიულერ, მეგაფონ. უფ, უფ, რა პასი? უფ, არდა გიულერი და ბელინგემი აბარა, ბიჭო. გენაცვა, ვაუ, ვაუ, არდა გიულერმა რა პასი გააკეთა. გენაცვალი არდა გიულერი, ამას უყურეთ უბრალოდ რა პასს აკეთებს არდა გიულერი. რა პასს აკეთებს არდა გიულერი? ეს ხომ შედევრია. დახატა პასი. პასი დახატა. ჯუდ ბელინგემ, ჯუდ ბელინგემ. ავი 2-1-1-ზე და კარგი ხარ ტიბო კურტუა და პენალტი არ მოითხოვ, შენი გამით გამომშორდი. ფრენკი დე იონგი, დანი ოლმო, ფრენკი აუ რა პასს აკეთებს ფრენკი დე იონგი და პაუ ვიქტორი მაინც გაიტანს. შენი გაიჩუჩოს. კილიან მბაპე. დავკარგეთ რა. ნიკრევი. არა ხალხო, უბრალოდ უფლიანი მაქვს ხელები, ეხა მართლა ვიძახი, უფლიანი მაქვს ხელები, დედას გიფცებთ. იმენა ცუდად. ხვიჩა, ხვიჩა, გენაცვალე კვარა! გენაცვალე! აბა რა, გიჟი ხარ ხვიჩა, გიჟი, გიჟი. მიდი 8 წუთში ორი გოლი და ფრედა ვასრულოთ რა ბარსასთან. მიდი რა, მიდი რა, მე მჯერა რა თქვენ. თქვენ ხართ რეალ მადრიდ, ჰალა მადრიდ, ჰალა მადრიდ ფორ ბაბა, ჰალა მადრიდ ფორ ბაბა. პაუ ვიქტორი. არა უშავს, არ გავა. კარგა ჭიმო ოლმო. ატატა, ეგრე არა, ეგრე არა, დრო. მეწიან. ვერან და კაი ხარ კურტუა. გადა ბრაჰიმ დიაზი, ბრაჰიმ დიაზი, ედერ მილიტაო. არა, არა, რა. ავაგეთ. არა, ბრატ, ეს პასი შე. 4-2 წავაგეთ, მაგრამ არა უშავს მეგობრებო. მალე იქნება შემდეგი ვიდეოც მაი ლიგაზე რა თქმა უნდა. და რა ვიცი, ხო. Peace. მომავალ შეხვედრამდე..